მოგესალმებით, ეს არის სამხრეთის კარიბჭის ეთერში ახალგაზრდული გადაცემა, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. 2016 წლის დასრულებამდე სულ რაღაც რამდენიმე დღე რჩება, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენს ამ წლის ბოლო გადაცემაში შეგვეჯამებინა თუ ქალაქში წლის განმავლობაში რა გაკეთდა ახალგაზრდების ხელშეწყობისათვის. ამ ყველაფერ ჩვენი გადაცემის სტუმართან, ახალციხის მერის განათლებისა და კულტურის განყოფილების უფროსთან, მარინა მერაბიშვილთან ერთად შევაჯამებთ. მოგესალმებით, ქალბატონო მარინა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოდით დავიწყოთ საუბარი. პირველი საინტერესოა, პირველ რიგში გითხრათ, თუ 2016 წლის განმავლობაში მერის კულტურის სამსახურს რა ბიუჯეტი ჰქონდა, თანხობრივად რა თანხა ჰქონდათ და რა, ანუ რა იყო მთავარი პრიორიტეტი მომავალ წელს თქვენთვის ახალგაზრდებისათვის, რომ გაგეკეთებინათ და განგეხორციელებინათ, ასე ვთქვათ, ღონისძიებები. მოგესალმებით პირველ რიგში, მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისათვის. ჩვენი წელი ძალიან აქტიურად მიმდინარეობდა კულტურის სამსახურის მიერ. აქტიურად იყვნენ ჩართულები როგორც მოსწავლეები, ახალგაზრდები. ძალიან უამრავი ღონისძიება ჩატარდა ქალაქში, ფესტივალები, ვიქტორინები, სპორტული ღონისძიებები. მასშტაბური იყო ჩვენი შალვა ახალციხელის სცენების დღე. ძალიან ბევრი დღესასწაული აღნიშნეთ, საერთაშორისო დღესასწაულები. ძალიან კარგი. აი, თქვენი აქცენტი ძირითადად რაზე იყო, რა მიმართულებაზე იყო გადატანილი, თუ ამას არ ჰქონდა მაინც და მაინც დიდი მნიშვნელობა? ჩვენი აქცენტი საერთოდ გადატანილია, გვინდა რომ მოსახლეობა მიიღოს აქტიური მონაწილეობა როგორც ღონისძიებებში, ესე ფესტივალებში. ძალიან ბევრი მოსწავლე გავაგზავნით რესპუბლიკის ფესტივალებში, მიიღეს მონაწილეობა, ასევე დიდი წარმატება ჩვენ ყავს ფოლკლორის გამარჯვებული ფესტივალში გიორგი ბერიძე, რომელმაც დიდი წარმატება მოიპოვა, დაჯილდოვდა რესპუბლიკის მასშტაბით. გამოფენებზე სამხატვრო სკოლის ბავშვები გაგზავნილი ყავს რესპუბლიკურ მასშტაბით გამოფენებზე, ძალიან დიდი წარმატება მიიღეს ამ მოსწავლეებს ჩვენი ხელშეწყობით. ზოგადად ახალგაზრდების ჩართულობა როგორი იყო აი ამ ფესტივალებში, ღონისძიებებში? ძალიან აქტიურად არიან ჩართულები როგორც კულტურულ ღონისძიებებში, ისე სპორტულ ღონისძიებებში. ეს ჩანს ჩვენი გვერდიდანაც მათი მონაწილეობით. ძალიან ბევრი სიახლე ჰქონდა ვიქტორინები, სადაც აქტიურად იყვნენ ჩართულები და ძალიან კმაყოფილები არიან, მე მგონი, ჩვენი ახალგაზრდები. თქვენ დაასახელეთ ერთ-ერთი მოსწავლე, რომელიც წარმატებული იყო მიმდინარე წელს. კიდევ სხვა სფეროში თუ გახსენდებათ ყველაზე წარმატებული ახალგაზრდები ახალციხეში, ვინც აი თქვენი ღონისძიებების შედეგად, სწორედ თქვენი ღონისძიებები მათზე აისახა და მათ, ასე ვთქვათ, წარმატებულ შედეგზე აისახა. სხვა მოსწავლეებს თუ გაიხსენებთ კიდევ ახალგაზრდებს? სპორტულ ღონისძიებებში ძალიან ბევრი გამარჯვებული ყავს, რომლებიც მე ანაკლიის ბანაკში მიემგზავრებიან, იქაც წარმატებას აღწევენ და საქართველოს მასშტაბით ცნობილები ხდებიან შემდეგ. ძალიან კარგი. თქვენ ჩამოთვალეთ არაერთი კულტურული ღონისძიება, რომელიც წლის განმავლობაში გაკეთდა. თუ გარდა კულტურული თუ საგანმანათლებლო ღონისძიებებისა, ქალაქში თუ გაკეთდა რამე ინფრასტრუქტურის კუთხით ახალგაზრდებისთვის, ან მათი გართობისთვის, დასვენებისთვის, ესეთი ინფრასტრუქტურული პროექტებიც თუ ჰქონდა კულტურის სამსახურს და ახალციხის მერიას ამ კუთხით? კი, ტბის ტერიტორიაზე გაკეთდა სავარჯიშო მოედანი, მოეწყო ახალგაზრდებისთვის. მთელი ზაფხულის განმავლობაში აქტიურად სეირნობდნენ იქ ახალგაზრდები, ვარჯიშობდნენ, ძალიან კმაყოფილებიც არიან, მინდა გითხრათ. მოსაწონი ფაქტი იყო, ამაში სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო დაგვეხმარა. ასევე შალვა ახალციხელის ხსენების დღეს კულტურის სამინისტრო დაგვეხმარა, სუხიშვილების ანსამბლი ყავდა ჩამოყვანილი. ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ჩვენი მოსახლეობის მხრიდან. 26 მაისიც ძალიან მასშტაბურად ჩატარდა. ბევრმა ახალგაზრდამ მიიღო მონაწილეობა სპორტულ ღონისძიებებში. 26 მაისს გაიმარჯვეს, მიიღეს სუვენირები და ნამდვილად კმაყოფილები არიან, ეს შეგიძლიათ ჩვენი ფოტოკოლაჟიდან.
ძალიან კარგი. ჩვენ ვიდრე გავაგრძელებთ საუბარს ისე წლის განმავლობაში შესრულებულ ღონისძიებებზე, მოდით და შემდეგ უკვე 2017 წლის გეგმებზე გადავიდოდეთ, მომავალი წლის გეგმებზე. ნახოთ ვიდეო გამოკითხვა, რომელიც სამხრეთის კარიბჭე მოამზადა, ძირითადად ახალგაზრდები გამოიკითხნენ და დაინტერესდით თუ თუნდაც არ გაკეთეთ და რას ურთმათ, თუნდაც პროექტები თუ ღონისძიებები თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რას ურთ რომ განხორციელდეს და იყოს ქალაქში. ვნახოთ ეს ვიდეო და რამდენიმე წუთში უკვე დავუბრუნდებით ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს. ვფიქრობ, ახალციხეში ახალგაზრდებისთვის რა უნდა იყოს, რა უნდა გაკეთდეს, რა გაკლიათ როგორც ახალგაზრდებს? თემა ალბათ კინოთეატრი, ჩემი აზრით. კიდევ რას ვფიქრობთ? გასართობი. ესე კონკრეტულად არ მახსენდება ზუსტად. ბევრი რამ შეიძლება გართობის მხრივ გაკეთდეს. არც ისე კარგი მდგომარეობაა ჩემი აზრით. მაგმხრივ. ვი კონცერტები უნდა იყოს უფრო კარგი, რაღაც ახალი შენობები იყოს რაღაცა. კიდევ ცნობილი ადამიანები ჩამოდიოდნენ და უფრო ბავშვები მხიარულები გახადონ და არ იყვნენ იმდენად ინტერნეტზე დამოკიდებული. ო, ძირთადად ინტერნეტში არიან ეს ახალგაზრდობა და მეტი წილი რავი რამე ესეთი აზროვნების რამე ესეთი რამე ისეთი რო იყოს ან თამაშები ან რასადროდეს ესეთი რაღაცები რო იყოს უფრო აქტუალური ეგეთი ისე მე უფრო ეგე მაინტერესებს რომ ჩემშურებმაც მაგაც ისე გაერთონ. უნდა გაიხსნას რომ გაერთონ ყველანი და ანუ ეს ახალ წელს რომ სხვა ქალაქებში რომ ჩადიან ბევრი ხალხი აქაც უნდა ჩამოვიდნენ. მოეწყობა ბევრი კონცერტები და უფრო გასართობი გახდება ჩვენი ქალაქი. გასართობი ცენტრი შეიძლება კლუბები. ყველაფერი აკლია თითქმის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ახალციხეში არ არის ზაფხულში. ახალციხე ცარიელია, ყველა მიდის დასასვენებლად სხვადასხვა ადგილებში. კარგი იქნება თუ გახსენენ აქაც ისეთ გასართობებს, როგორც სხვა ქალაქებში და რას ადამიანს იზიდავს იმისთვის, რომ იმ ქალაქში ჩავიდეს. მადლობა, ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოვისმინეთ ასე ვთქვათ ამ ახალგაზრდების სურვილები და საინტერესოა მომავალი წლისათვის თქვენ რას გეკმავთ 2017 წლისათვის. მაგალითად ერთ-ერთმა რესპონდენტმა ჩვენმა თქვა, რომ კინოთეატრი იქნებოდა ძალიან კარგი, გარდა ასეთი კულტურული ღონისძიებებისა, ფესტივალებისა თუ ინტელექტუალური სხვადასხვა სპორტული და ინტელექტუალური ღონისძიებებისა, თუ იგეგმება ესეთი თუნდაც მასშტაბური პროექტი ახალციხეში, მაგალითად როგორიც არის თუნდაც კინოთეატრის ასე ვთქვათ გახსნა ან რაიმე სხვა მსგავსი პროექტი. ძალიან საინტერესო იყო ახალგაზრდების მოსმენა. ნამდვილად ძალიან რთული მდგომარეობა შეგხვდა ჩვენ, არ გვაქვს ქალაქში კინოთეატრი, მაგრამ გავითვალისწინეთ, ეს ჩვენი მომავალი წლის ბიუჯეტში შეძენილი გვაქვს პროექტორი, ეკრანი. მომავალ წელს სავარაუდოდ ზაფხულში, იმიტომ რომ ფართი ნამდვილად არა გვაქვს, შენობა ნამდვილად არა გვაქვს, სადაც გავუშვებთ კინოფილმებს და ზაფხულში ვგეგმავთ ციხის ტერიტორიაზე გავუშვათ ახალგაზრდებისთვის სასურველი ფილმები გამოკითხვით, რა თქმა უნდა დავინტერესდებით რომელი ფილმების ნახვა სურს და ციხის ტერიტორიაზე შეგვიძლია გასართობი მოვაწყოთ ზაფხულში. ეს მხოლოდ სეზონური იქნება? სეზონური იქნება იმის გამო, რომ არ გაგვაჩნია შენობა, კი. ასევე ძალიან ბევრი საგანმანათლებლო პროექტია დაგეგმილი. ჩვენ წელს გავაკეთეთ ვიქტორინა, წიგნის დღე ჩვენს ქალაქში. ძალიან საინტერესო გამოგვივიდა, ძალიან აქტიურად იყვნენ მოსწავლე ახალგაზრდები ჩართულები ამ პროექტში. მომავალ წელს გეგმავთ ამის გაგრძელებას. წიგნთან ურთიერთობა გვინდა ვასწავლოთ ყველა მოსწავლეს. საკმაოდ კარგი ბავშვები ყავს, კარგი ახალგაზრდები ყავს და გვინდა გაუღრმავოთ ეს ცოდნა, მივაჩვიოთ წიგნებს, კითხვას და ერთმანეთთან ურთიერთობას, რაც დღეს ნამდვილად აკლიათ ჩვენ მოსწავლეებს. გარდა განათლებისა, კიდევ რა პრიორიტეტები გაქვთ არჩეული? თუ მაგალითად რის მიხედვით არჩევთ ხოლმე პრიორიტეტებს? წინა წელს გამოცდილების პარალელურად თუ ანუ ეს როგორ ხდება ხოლმე და გარდა განათლებისა კიდევ რა პრიორიტეტები გაქვთ მომავალში? პრიორიტეტებს ვარჩევთ ჩართულობით. ჩვენ მათთან ურთიერთობით უყურებთ, როგორ არიან ჩართულები, როგორ არიან დაინტერესებულები ამ პროექტის მიმართ. მაგის მიხედვით
ვარჩევთ იმ ღონისძიებებს, რომ უფრო მეტად იყვნენ ჩართულები და ინტერესებულები. Და საკმაოდ დიდი გამოცდილება მივიღე თამაში, უკვე ვიცით, მოსწავლე ახალგაზრდები მზად არიან იმ ღონისძიებებში მიიღონ მონაწილეობა, რომელიც აინტერესებთ და სურთ. Და ძალიან საინტერესოა ამ შემთხვევაში უკვე თანხის საკითხებიც. ის თანხა რაც არის ხოლმე, თუნდაც რაც 2016 წელს იყო გამოყოფილი კულტურის სამსახურისათვის, არის საკმარისი იმისათვის, რომ თქვენ სწორედ ეს ახალგაზრდების, ასე ვთქვათ, ეს მოთხოვნები დააკმაყოფილოთ და თქვენი პროექტები ზუსტად ასახოთ ახალგაზრდებზე, ადგილობრივ ახალგაზრდებზე. საკმარისი საერთოდ არასოდეს არ არის ხოლმე, რაც მეტია ბიუჯეტი, უფრო მეტი შესაძლებლობა გექნება. როგორც გამოკითხვიდან ჩანს, ბავშვებს სურთ უფრო ცნობილი ადამიანების ნახვა, მათი კონცერტები, გართობა. ცოტა მოკლებულები ვართ ესეთი იმისგან, რა ქვია, ესეთი ხალხის ჩამოყვანისგან, მაგრამ მაინც ვცდილობთ და ვახერხებთ, იმიტომ რომ მასშტაბურ ღონისძიებებზე ნამდვილად ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი ჩამოდის და ძალიან კარგად მიმდინარეობს. თქვენ წაღან აღნიშნეთ, რომ რაღაცა ღონისძიებებში აქტიურად გეხმარებათ სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო. კულტურის სამინისტრო რამდენად არის? კულტურის სამინისტროც ძალიან აქტიურად დაგვეხმარა წელს 26 მაისაც, შალვა ახალციხელების ხსენების დღესაც, სუხიშვილების ანსამბლი იყო ჩამოსული, როგორც ცნობილი, ასევე ბათუმიდან მაისის თვეში ბალეტის საბალეტო სკოლა იყო ჩამოსული, ძალიან კარგი ღონისძიება გამართა ჩვენს თეატრში და ძალიან იყვნენ ჩართულები ჩვენი მოსახლეობა. უამრავი გამოფენა, ღონისძიება ციხის ტერიტორიაზე იყო, ვაინახური ანსამბლი იყო ჩამოსული, ქალთა გუნდი, ასევე ბენდები იყვნენ ჩამოსული ჩექინ ჯორჯიას ფარგლებში, ციხის ტერიტორიაზე გამართა მათი კონცერტები. წინა წელთან შედარებით აი როგორი წელი იყო 2016, ზოგადად რო შეგვიბჯაროთ, თუნდაც ამ ფესტივალების კუთხით მართლაც არაერთი ფესტივალი იყო მიმდინარე წელს ახალციხეში. 2016-ში მოგახსენებთ ჩვენ, აღნიშნეთ ჩვენი სინაგოგის 275 წლის იუბილე, ძალიან მასშტაბური ღონისძიება იყო და ძალიან ბევრი როგორც უცხო, ასევე ჩვენი რესპუბლიკის სტუმრები იყვნენ ჩამოსულები. ძალიან კარგი ღონისძიება გამოვიდა, მართალი ამიტომაც ცოტა ხელი შეგვიშალა, მაგრამ ძალიან მასშტაბურად და დიდი წარმატება მოიპოვა. და ქალბატონო მარინა, ძალიან საინტერესოა თქვენს ღონისძიებებში, ახალგაზრდულ ღონისძიებებში ძირითადად ასე ვთქვათ, რა საკომბრივი კატეგორია ჩართული? უფრო გულისხმობს უფრო სკოლის მოსწავლებზე, ახალმე გათვლილი სკოლის მოსწავლეები არიან თუ მოგეხსენებათ ახალციხის საუნივერსიტეტო ქალაქია და ანუ ამ კუთხით რამდენად არის ჩართულობა სტუდენტების? გეტყვით ასევე, ახლა ხანს ჩავატარეთ უნივერსიტეტში ინტელექტუალური თამაში, რასაც როდის ძალიან წარმატებით ჩაიარა კმაყოფილები, არც ერთი შეკითხვა არ ჩაგვივარდა მინდა გითხრათ, ძალიან კარგი სტუდენტები ყავს და პირველი და მეორე ადგილოსნები დაჯილდოვდნენ ციგნებით და ჩვენი სიმბოლური მერიის საჩუქრებით. ძალიან კარგი. თუ არის ხოლმე ისეთი რაღაცა წამახალისებელი, ასე ვთქვათ, პროექტები იმისა, რომ ახალციხელი, ახალგაზრდები თქვენი მერიის დაფინანსებით და კულტურის სამსახურის თუნდაც დაფინანსებით რაღაცა გაცვლით პროგრამებში მიიღონ მონაწილეობა და თუნდაც საზღვარგარეთ წავიდნენ, ან ისწავლონ, ან უბრალოდ, არ ვიცი, მოინახულონ, ან მსგავსი სახის რაიმე პროექტები ან ღონისძიებები თუ გაქვთ ხოლმე და თუ მიგიციათ ახალგაზრდებისთვის ამ კუთხით შანსი? საზღვარგარეთ ნამდვილად ვერა, მაგრამ რესპუბლიკის მასშტაბით ბანაკში ვაგზავნით ხოლმე, ტრანსპორტირებას უკეთებთ გამოფენაში მონაწილეებს, გამარჯვებულებს ყოველთვის ვეხმარებით, რის საშუალებაც გვაქვს. ასევე მინდა აღნიშნო, რომ დაფასებული ყავს ასევე ღვაწლმოსილი ადამიანები. წელს მასწავლებლის დღე გქონდა, მოვინახულეთ ღვაწლმოსილი ხცოვანი მასწავლებლები, მიულოცეთ მასწავლებლის დღე და დავასაჩუქრეთ. ძალიან კარგი. ძალიან საინტერესოა, ნუ ერთი სიტყვით შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2016 წელმა ქალაქისთვის და ახალგაზრდებისთვისაც ასე ვთქვათ, ნაყოფიერად ჩაიარა. 2017 წლისთვის უკვე რა ბიუჯეტი გაქვთ თქვენ კულტურის სამსახურს? ეს მეტია, ნაკლებია 2016 წლის ბიუჯეტისთვის და თქვენ უკვე თქვით მთავარი პრიორიტეტები აღნიშნეთ, რაც იქნება 2017 წელს? და საინტერესო კიდევ სპორტის კუთხით, თუ თქვენ შეგიძლიათ რომ გითხრათ, ჩემთვის გასაგებია თქვენ განათლების და
უფრო კულტურული სფეროს გაყოფილებას ხელმძღვანელობთ, მაგრამ თუ შეგიძლიათ რამე გითხრათ სპორტის კუთხით, რაიმე ან ინფრასტრუქტურული ან რაღაცა ღონისძიებების კუთხით, თუ შეგიძლიათ მითხრათ, რა იგეგმება და თანხაც რო გითხრათ 2017 წლის. კი ბატონო, ასევე მინდა აღნიშნო განათლების კუთხით, ჩვენ გვაქვს წარჩინებული სტიპენდიანტები ყავს ქალაქში, 6 სტიპენდიანტი სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტიდან და 2 სტიპენდიანტი კოლეჯ ოპიზარიდან. ყოველთვიურად მათ ენიშნებათ სტიპენდია, ესენი არიან წარჩინებული სტუდენტები. ასევე სპორტის მხრივ შემიძლია მითხრა, რომ ძალიან აქტიურად არის დაგეგმილი მომავალი წელი, ჩატარდება უამრავი სპორტული ღონისძიება. თანხა ცოტათი შემცირებულია 2017 წელში, ვიდრე 2016 წელში. რატომ განაპირობას შეგიძლიათ მითხრათ? მთლიანად ბიუჯეტი არის ნაკლები ვიდრე 2016 წელში. და ჩვენი ბიუჯეტი შეიძლება თქვენზეც აისახათ და ჩვენი ბიუჯეტი განისაზღვრა 185,000-ით. ეს მთლიანად არის კულტურის განათლების განყოფილება ცალკე არის და სპორტისა და ახალგაზრდობის განყოფილება ცალკე არის. А თქვენ აღნიშნეთ სტიპენდიანტები, მერი სტიპენდიანტები. ანუ ეს უკვე 2017 წელსაც გაგრძელდება, ხო? ეს ასე ვთქვათ, პროექტი და 2017 წელსაც მიიღებენ უნივერსიტეტის სტიპენდიანტების, უნივერსიტეტის წარჩინებული დაგეგმილი გვაქვს. კი. ძალიან კარგი. მადლობა ქალბატონო მარინა და ჩვენი გადაცემის დასასრულს არ შეიძლება არ ვისაუბროთ ახალ წელზე, სულ რაღაც 4 დღეში უკვე დადგება ახალი წელი, ახალი წლის ღამეს ჩვენი ახალგაზრდები პატარები თუ საერთოდ ახალციხელები რას ნახავენ, რა აქვს დაგეგმილი ახალციხის მერიას, ამაზე რომ გვესაუბრეთ. ასევე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და 29 დეკემბერს დაგეგმილია ფოტოკონკურსი, გამოცხადებული ქონდა ჩვენი მერიის გვერდზე. 29 დეკემბერს ბიბლიოთეკის შენობაში გამართება ფოტოკონკურსი, ფოტოკონკურსთან ერთად ფოტოგამოფენა. ჩვენ დავპატიჟებთ იმ ახალგაზრდებს, ვინც მიიღეს მონაწილეობა, ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართულები და უამრავი სურათია გამოგზავნილი ჩვენთან. აირჩა შედარებით ხარისხიანი სურათები, გამოიფინება ეს სურათები და გამოვლინდება გამარჯვებული. და მინდა დაგპატიჟოთ ამ ფოტოგამოფენაზე. დიდი მადლობა. კი ბატონო. რაც შეეხება ახალ წელს, ახალ წელს ძალიან აქტიური იქნება 31-ში. 3 საათზე პატარებისთვის გამართება ცენტრალურ პარკში წარმოდგენა, კოსტიუმირებული მსახიობები, მოხალისე მსახიობები წარსდგებიან პატარებთან, გაამხიარულებენ, გაართობენ ღონისძიების დასასრულს, პატარებს დაურიგდებათ ბუშტები და ტკბილეული. ხოლო 11 საათზე დაიწყება კონცერტი ადგილობრივი ძალებით. ჩვენი ანსამბლები და მომღერლები მიიღებენ მონაწილეობას. ადგილობრივები, კი. და ღონისძიების დასასრულს 12 საათზე მრავალჟამიერი გაჟღერდება, ქალაქ ახალციხის მერი მოულოცავს მოსახლეობას ახალ წელს და ღონისძიება დასრულდება ფეერვერკით. ესტრადის ვარსკვლავები წელს ვერ მოგვილოცავენ ახალ წელს თავიანთი რეპერტუარები? წელს ვერა, კულტურის სამინისტრომ შარშან გამოგვიგზავნა, ხოლო წელს უკვე ვეღარა, იქაც რაღაც ის არის და წელს ადგილობრივი ძალებით. ძალიან კარგი. დიდი მადლობა, მე წარმატებას გისურვებთ თქვენ ქალბატონო მარინა, თქვენ სამსახურს მოგილოცავთ შობა ახალ წელს. და უნდა დავამშვიდობოთ ჩვენს მსმენელსაც და მაყურებელსაც. მე გეტყვით იმას, რომ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა უკვე შეგიძლიათ დღესვე, სამშაბათსვე, სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SK News G-ზე. მე კიდევ ერთხელ გეტყვით ეს, რომ ეს ამ წელსში ბოლო გადაცემა იყო. ჩვენ ახალ 2017 წელს შევხვდებით ერთმანეთს ახალი თემებით, ახალი სტუმრებით, ახალგაზრდული იდეებით, ასე რომ გილოცავთ შობა ახალ წელს, წარმატებებს გისურვებთ და საუკეთესო სურვილებით მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.